მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო და საყვარლებო. სულ მალე ახალი 2026 წელი მოვა. მინდა რომ ყველას ულევი ბედნიერება, ჯანმრთელობა, ცხოვრებაში წინსვლა, ყველა მიზნის და სურვილის ასრულება გისურვოთ. ახლა კი მინდა რომ ჩემი გამორჩეული მეგობრები, ჩემი ძვირფასი სანდრი და ნიცა მოვიკითხო დიდი სიყვარულით. ჩემო კარგებო, მე მთელი წელი ველოდებოდი ამ დღეს, რომ თქვენთან მოვსულიყავი და ახალი წელი პირადად მომელოცა. ძალიან მიხარია თქვენთან შეხვედრა. რა თქმა უნდა, თითოეულ თქვენგანზე ძალიან ბევრი რამ ვიცი, ჩემო ძვირფასებო. ჩემო სანდრი, ვიცი რომ მანქანები ძალიან გვყვარებია და თურმე მომავალში გინდა, რომ თვითმფრინავის მძღოლი გამოხვიდე. დარწმუნებული ვარ, შენს მიზანს, ჩემო სანდრი, აუცილებლად შეისრულებ. ისეთი ჭკვიანი და ნიჭიერი ბიჭი ხარ. ისიც ვიცი, ჩემო სანდრი, რომ შენ ბაბუსთან, კახასთან ერთად თქვენს ხილით სავსე ბაღში ძალიან გიყვართ სიარული ახალი პატარა მანქანით და დარწმუნებული ვარ, ბაბუსთან ერთად ძალიან კარგ დროს ატარებ და ბევრს ერთობი ხოლმე. ახლა კი ნიცა, ჩემი უსაყვარლესი ბაწუკა პრინცესა გოგო, რომელზეც მე ასევე რა თქმა უნდა ბევრი რამ მსმენია. ჩემო ნიცა, ვიცი რომ ცეკვა ძალიან მყვარებია და შენთან მექნება თხოვნა, რომ იქნებ ერთხელ ჩემთან ჩამოხვიდე ლაპლანდიაში და ჩემს უზარმაზარ საკონცერტო დარბაზში ერთი კარგად ვიცეკვოთ. რა თქმა უნდა ისიც ვიცი ნიცა, რომ სიმღერაც ძალიან გიყვარს და ასევე ძალიან ხალისიანი გართობის მოყვარული გოგონა ყოფილხარ. ხოდა რომ ჩამოხვალ, ბევრი ვიმღეროთ, ლაპლანდია დავათვალიეროთ, ბევრი გავერთოთ და ძალიან ვიხალისოთ. ჩემო ძვირფასებო, მე თქვენი სურვილები ძალიან კარგად ვიცი. სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ მე თქვენს ოთახში ვიყავი შემოსული და თქვენი ულამაზესი ნაძვის ხე მოვინახულე. მართლაც ძალიან მომეწონა. ხოდა რა თქმა უნდა, ამ ნაძვის ხესთან ისეთ საჩუქრებს დაგიტოვებთ, რომლებიც ძალიან მოგეწონებათ და მართლაც ძალიან გაგაბედნიერებთ. ახლა კი დამშვიდობების დრო მოვიდა. მართლა ძალიან გამიხარდა, რომ შევხვდით. ახლა კი გავიქცევი. კიდევ ძალიან ბევრი პატარა უნდა გავახარო და ბევრი გავაბედნიერო. აბა, ნახვამდის! ჰო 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 ჰო.